ჩვენში დამკვიდრდა ეს სიტყვა-სიტყვები deep state. სადაც არ უნდა გახვიდე ქუჩის ყველა კუთხეში, ყველა გზაჯვარედინზე, ყოველი მეორე საუბრობს deep state. Deep state, deep state-მა, deep state-ს, deep state-ის, deep state-ით, deep state-ად, deep state-ო. არა, წოდებითში არ სვავენ მაინც და მაინც. მე ვაბრუნებ ამ სიტყვას ორ წუთში. აი ჩემმა ერთმა ახლობელმა მომწერა, მეგობარმა, ვესაუბრებოდი რაღაც მნიშვნელოვან საკითხზე რამდენიმე ხნის წინ, 2-3 კვირის წინ, ერთი თვის წინ. მეგობარმა ჩემმა ვესაუბრებოდი და მოდი ვიტყვი ასე, ვეჩხუბებოდი. ვეჩხუბებოდი მისი პოზიციისა და გამო. აშკარად ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში კუთხეში მყავდა მიმწყდეული, მიჭიკარტებული მყავდა. იმგვარ კითხვებს ვაძლევდი, თუ ირაკლი კობახიძე არა ხარ პირდაპირი მნიშვნელობით ან ზარქუასტვინიანი შალვა პაპუაშვილი, ამ კითხვებს ვერ უპასუხებ. ხოლო თუ კობახიძე ხარ ან პაპუაშვილი ან ზარქუა, ეცდები კი დემაგოგიას, არა ზარქუა ამასაც ვერ ახერხებს, მაგრამ კობახიძე დიუსელდორფ დამთავრებული, დიუსელდორფში უნივერსიტეტი დამთავრებული, ამას ხანდახან ახერხებს მეთქი, ისე მაგას რა უთხარი, ისე მას რა უთხარი, მაგრამ მაინც გააჩნია ვინ არის მისი ოპონენტი და მისი ოპონენტი როცა არის იმედის რომელიმე უგვანი ჟურნალისტად წოდებული ოპონენტიც ბრჭყალებში, რასაკვირველია ყველა უხერხულ კითხვას, რომელიც არც ისმის იმედზე, ასე მაგალითად, კობახიძე დაუძვრება და deep state-ი, deep state-მა, deep state-ს, deep state-ის და ასე შემდეგ ბრუნვაში ჩასვამს. ხო და ამ ჩემ მეგობარს ველაპარაკებოდი მეთქი და კუთხეში მიყავდა მიმწყდეული მეთქი და არც იპორჭყდებოდა, უკვე დამარცხებული იყო ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში. და უცებ ამ ჩემმა გონიერმა მეგობარმა სხვა შორის ძალიან განათლებული კაცია, ჩერჩილის თაობაზე ყველაფერი ასე მაგალითად იცის უკლებლივ, ყველაფერი იცის ან მეტი იცის ვიდრე მე ვიცი. ხო, ნაპოლეონის შესახებ ძალიან ბევრი რამ იცის, ფაშისტური გერმანიის შესახებ ბევრი რამ იცის, ბევრ თემაზე ბევრი რამ იცის, ჯაბანი არ არის, მეთქი ამის თქმა მინდა, ჯაბანი კი არა, ბევრ რამეს შესაძლოა მან დამამარცხოს კიდეც, მაგრამ ერთი პრობლემა აქვს, ის არის ქოცი. ხო და აი ამ ქოცმა ჩემმა მეგობარმა ჩერჩილი იქიდებს. ამ ჩემმა ქოცმა მეგობარმა უცებ მიმწყდეულმა კუთხეში უცებ მომიბრუნა კითხვა, რაზეც რასაკვირველია დაიცინა, მაგრამ მაინც. ირაკლი, მეტსახელით მომართა ტაბლოს მეძახიან. Deep state-ის დამარცხებაზე რას ამბობ, რას იტყვი? შევცბუნდი ცოტა, აბსოლუტურად უკონტექსტო იყო. Deep state-ის დამარცხებაზე მეთქი? ცოტა გამეცინა. მერე ვკითხე, თუ არ ვცდები, ასე ვკითხე, რომელი deep state-ის მეთქი? აი იმ deep state-ისო, რომელსაც ებრძვის იქ ტრამპი და აქ ჩვენიო, კობახაო. კობახა რა, ნუ ბიძინაო რა. არ ვიცი მეთქი, სიმართლე გითხრა მეთქი, ვერ გიპასუხებ ამასთან დაკავშირებით, უკვე სერიოზულად ვიღაცა აღიქვამ, ხო? ვერ გეტყვი, რა სტადიაშია ეს ომი ბრძოლა მათი მეთქი, ვერც იმას ვერ გეტყვი მეთქი, ჩემო კეთილო მეგობარო. სახელს არ ვასახელებ, ხო? მათ შორის იმიტომ არ ვასახელებ, რომ გამადიდებელი შუშით აკვირდებიან მაღალი ალბათობით. იმ პარტიის გარკვეული რგოლები, რომელსაც ის აძლევს ხმას. ეგ რა მაგის პასუხია და ის კი სახელმწიფო სტრუქტურაში მუშაობს. და არ მინდა ცხადია, რომ პრობლემები შეექმნას. ძალიან ახლობელია მეგობარია ჩემი. ძალიან ახლო მეგობარი, ძალიან მიყვარს. გულახდილად, აი ეხლა ვეუბნები, რომ ძალიან მიყვარს. ხო და ავცდით, კი არა, დავამთავრეთ, მოვამთავრეთ ეს საუბარი. ახლა მე დაგპირდით, რომ deep state-ი უნდა ვაბრუნო მეთქი. ეს ამ deep state-ის ბრუნების აზრი, ბრუნების შესახებ აზრი ამეკვია და წუხანდელიდან. მოდი ვაბრუნოთ მეთქი და და შესაბამისად ყველა წინადადება დავასრულოთ, დავამთავროთ, ხო? როგორც კი ვაბრუნებთ ამ სიტყვას. სახელობით ბრუნვაში მოგეხსენებათ თქვენ, რომ ეს იქნება ასე, deep state-ი. Deep state-ი რა არის? კარგად არ ვიცი ნამდვილად კარგად, მაგრამ ქართულმა რუსულმა ოცნებამ ეს კი აგვიხსნა. Deep state-მა, ასე იქნება მოთხრობითში. Deep state-მა რა გვიყო? ესეც უფრო ცუდად აგვიხსნა ვიდრე რა არის deep state-ი ის ქართულმა ოცნებამ, ქართულმა რუსულმა ოცნებამ, მაგრამ ოკეი, აგვიხსნა deep state-მა ჩვენ რა გვიყვარა? Deep state-ი რას გვიშვება? ხო, deep state-მა ბრძოლა გამოგვიცხადა, რა გვიყო? ხო, უფრო ზუსტი იქნება ასე. მიცემითში უკვე არის deep state-ს. Deep state-ს, მოდი წინადადებაში ვთქვათ. ასე მაგალითად deep state-ს აქვს ქსელი. ან საცეცები. Deep state-ს აქვს საცეცები. შეიძლება ესეც კი წარმოთქვავს, რომ წარმოთქვას რომელიმე უგვანმა ქოცმა, არა ჩემი მეგობარი, უგვანი ქოცი არ არის, ის უბრალოდ ქოცია. გასვერჩი. მესამე არის ნათესაობითში თუ მეოთხე უკაცრავად, მეოთხე და deep state-ის. ჩავსვათ, ხო? ეს ჩავსვით უფრო ცუდად ვაბრუნეთ და მაგალითად deep state-ის შესაძლებლობები უსაზღროა. ამ ყველაფერს იმიტომ ყვები, იმიტომ გიამბობთ, იმიტომ ვაბრუნებ, რომ მინდა რომ წოდებითამდე ჩამოვიდე და ავხსნა დაახლოებით სად არის ქართული ოცნება. ანუ რომელ ბრუნვაშია, სად გადაბრუნდა არა, სად მიბრუნდ მობრუნდა ამ სიტყვას რომ იშველიებს და ეყრდნობა და გვტენის, სად არის, აი რომელ ბრუნვაში წარმოადგენს ამ სიტყვას უკვე ახლა. ანუ სახელობითი გაიარა, მოთხრობითი გაიარა, მიცემითი გაიარა, ვვარაუდობ რომ ნათესაობითიც გაიარა, შესაბამისად deep state-ის შესაძლებლობები უსაზღროა, ეს უკვე გვითხრა და შემდეგი ბრუნვა არის მოქმედებითი, deep state-ით. Deep state-ით მოხიბლულია გარყვნილი დასავლეთი. ეს ჯერ არ უთქვამს ჩემი აზრით. მაგრამ საცაა, აი ორ დღეში, ორ კვირაში, უახლოეს მომავალში კი გვეტყვიან ერთის მხრივ ამით შელახავენ კიდევ ერთხელ deep state-ს როგორც ასეთს, მაგრამ დასავლეთსაც შელახავენ, ვინაიდან და რადგანაც დაურთავენ სიტყვას გარყვნილიაო, ეს დასავლეთიო და თან მოიხიბლა თან გარყვნილი დასავლეთიო. ამიტომ მოქმედებით ბრუნვაში deep state-ით მოხიბლულია გარყვნილი დასავლეთი ამ ან ამგვარ მაგვარ წინადადებას ველით. მოქმედებითი გავიარეთ, შემდეგი არის ვითარებითი. Deep state-ად. ჩემ მეგობარს მივმართავ, მე ვურჩევ რომ მანაც თარგმნოს ხოლმე. თარგმნოს კი არა, მანაც აბრუნოს ხოლმე უკაცრავად, რა თარგმნოს, რის თარგმნოს, აბრუნოს. Deep state-ად, deep state-ად ჩვენ არამც და არამც არ გარდავიქმნებით თუ გადავიქცევით. იტყვის ქართული ოცნების რომელიმე უგვანი ასე, მაგალითად ირაკლი კობახიძე დიუსელდორფში უნივერსიტეტი დამთავრებული ზარქუა, მე მგონი ამას ვერ იტყვის. და კიდევ ის დიმიტრი სამხარაძე. ამ ბრუნვასაც რომ გავივლით სიტყვისა deep state-ი, სიტყვებისა deep state-ი, უკვე შემდგომ, უკვე ბოლო არის წოდებითი. აი წოდებითში როგორ იტყვის ქართული ოცნება სიტყვებს deep state-ი, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, თუმცა კი ვჭვრეტ, ან მინდა რომ ვჭვრეტდე. მაგალითად, ასე deep state-ო, ასე ხო? Deep state-ო მიმართავს ერთგვარად. ჩვენ ქართული ოცნება შენთან დავმარცხდით რა გასაკვირია, ტრამპიც კი დამარცხდა შენთან. არაძვირფასო ან ძვირფასო deep state-ო და ჩვენც დავმარცხდით. რა გაეწყობა. ან მეორე deep state-ო მიმართვა, ოღონდ ჩვენ არ ვიცით ვინ არიან ეს deep state-ელები თუ deep state-ი რა არის. მისის არც ერთი წევრის ვინაობა ჯონ სმიტები არიან, ვინაობის შესახებ არაფერი გვსმენია. მესმის რომ ეხ ცალკეულ ელჩებს და პოლიტიკოსებს და დიპლომატებს და ჩრდილში მყოფ პირებს და ბიზნესებს და არაბიზნესებს და ასე შემდეგ აბრალებენ, კი არა, მათზე ამბობენ, მაგრამ ესე სახელდებულად რომ აი შენ ელჩო და აღარ ვიტყვი ხო, ხარ კლასიკური deep state-ელი კი არა, deep state-ის მეოთხე ლოჟის მეთორმეტე პარტერის მეშვიდე რიგში ზიხარ, ჩვენ ვიცით ეს არ უთქვამთ მათ. ხო და წოდებითში შეიძლება თქვან ამგვარად deep state-ო ჩვენ დავმარცხდით, ან deep state-ო ჩვენ შეგირიგდით, ან გირიგდებით, ან deep state-ო. მოკლედ სადღაც ვართ გაჭედილები ნათესაობით მე მგონი გავცდით, მოქმედებითი, ვითარებითი და წოდებითი ბრუნვებს შორის. ამის თქმა მინდოდა სულ, მაგრამ კიდე რაღაცა მაქვს სათქმელი და რატო მაქვს სათქმელი იცით? ეხლავე გეტყვით, სად არის ის? ოპა. რატო გამიქრა? ბოდიშს ვიხდი. რატომღაც მომინდა გარდა deep state-ზე ლაპარაკისა, ბოდიშს ვიხდი, ხომ არ დამეკარგა? აქ არის. ხო. რატომღაც მომინდა გარდა deep state-ზე საუბრისა, თქვენთვის ჩამეკითხა თქვენთვის ჩამეკითხა ლექსი, რომელიც არ წაუკითხავს არც ერთ ხელისუფალს ქართული ოცნებიდან. ვინმე მეტყვის ლადო კახაძეს წაუკითხავსო. შესაძლოა, ან კიდე 1 2 3 4 89 დეპუტატიდან. დანარჩენ უხეშად 80. და მინისტრებიდან აბსოლუტურ უმრავლესობას არ წაუკითხავს ეს ლექსი. ეს ლექსი კი ეკუთვნის, იცით თქვენ, ილია ჭავჭავაძეს, რომელიც მე ზეპირად ვიცოდი, ეხლაც ვეცდები რომ და ჩავიხედა უბრალოდ რომ ემანდ არ შემეშალოს. ჩემო კალამო, ჩემო კარგო, რად გვინდა ტაში. რასაც ვსახურობთ, კვლავ ერთგულად ჩვენ ვემსახუროთ. ჩვენ წმინდა სიტყვა, აი უყურეთ მეშლებოდა, ჩვენ წმინდა სიტყვა უშიშრად მოვფინოთ ხალხში, ბოროტთ საკლავად, მათ ცახლდომლის სეირს ვუყროთ, თუ კაცმა ვერ სცნო ჩვენი გული ხომ იცის ღმერთმა, რომ წმინდა არის და განზრახ, რომ წმინდა არის განზრახვა და სურვილი ჩვენი, აგვიყოლია სიყმიდან მე ჩვენ ქართლის ბედმა და დაეგვძრახონ ჩვენ მის ძებნით დავლიოთ დღენი. ჩემზედ ამბობენ, ის სიავეს ქართლისას ამბობს. ჩვენს ცუდს არ მალავს, ეს ხომ ცხადი სიძულვილია, ბრიყვნი ამბობენ, კარგი გული მაშინათვე სცნობს ამ სიძულვილშიც. რაოდენი სიყვარულია საქმე ისაა მეგობრებო, რომ Deep State-ს ერთ წამს დავანებებ თავს, რომ ქართული ოცნების ვერც ერთ ლიდერ მესვეურს ვერ აქვს სათქმელი, არ აქვს ამგვარი სათქმელი, ამგვარი სიტყვები სათქმელად. ვერც ერთი მათგანი ვერ იტყვის, რომ აი მათზე ჩვენ ვამბობთ, რომ ისინი ჩვენს ცუდს არ მალავენ და ეს ხომ ცხადი სიძულვილია, თუმცა ჩვენ ვართ ბრიყვები, მათ რომ ამას ვაბრალებთ, იმიტომ რომ ამ სიძულვილშიც რაოდენი სიყვარულია მათ ქმედებებში, ანუ მათ სიძულვილში ქვეყნის მიმართ რაოდენი სიყვარული კი არა, უფრო დიდი სიძულვილია. Deep State-ი, Deep State-მა, Deep State-ს, Deep State-ის, Deep State-ით, Deep State-ად ხო არ შემეშალა და Deep State, ხო არ შემეშალა. ესე იგი Deep State-ი, Deep State-მა, Deep State-ს, Deep State-ის, Deep State-ი, Deep State-ად, Deep State-ო. Deep State-ს ებარებოდეთ. ამასობაში კი ჩვენ გავიტანთ პარტიის რეკლამაში რო არ ჩამეთვალოს, მოკლედ ჩვენ გავიმარჯვებთ. ნახვამდის.